მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ჩემი უსაყვარლესი, სულ ყველაზე პირველი ტარო, რომელიც პირველად ავიღე ხელში. ეს არის რუსული ტარო, აი ძალიან გემრიელი, ჯერ თვითონ როგორი ქაღალდია, რაღაცნაირი რბილი, არ ძველდება. მოკლედ, თქვენთვის გაიშლება აი ეს საკმაოდ დიდი ხნის ტარო, კარგად ნამუშევარი და კარგად გამოცდილი ჩემს მიერ. ძალიან ისეთ ზუსტ ინფორმაციას იძლევა. მე დღეს მინდა გესაუბროთ მიწისძვრაზე, მეწყერებზე, თუ არის მოსაოდნელი. ნახოთ, უამრავი ნათელმხილველი ამბობს, რომ იქნება მიწისძვრები, მეწყერები და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ ერთი მიმდინარე წელს. Როგორ ხედავს ჩვენ საქართველოს? აი ამ მხრივ. რამდენად არის პერსპექტივა თუ პერსპექტივა არა? პერსპექტივა ეს არის უფრო კარგი რაღაცები, რომელიც ჩვენ გველოდება მომავალში. მიწისძვრა და მეწყერი რა პერსპექტივაა? უბრალოდ რამდენად არის მოსალოდნელი ასეთი კატაკლიზმები, ხო? ასეთი ბუნებრივი რაღაცა სასტიკი მოვლენები, რომელიც ძალიან ძალიან გვაშინებს და ხშირ შემთხვევაში ბევრი ადამიანი იღუპება. მოდით ნახოთ აბა მიმდინარე წელს როგორ ხედავს ჩვენ საქართველოს. როგორ ხედავს ჩვენ საქართველოს ტარო აი ამ მხრივ, მშვიდობიანად როგორ ხედავს, ნახოთ აბა. მიწისძვრები აგვისტოს თვეში ნახოთ თუ არის მოსაუნელი. აგვისტოს თვე და მიწისძვრები. მიწისძვრა აგვისტოს თვეში საქართველოში ნახოთ. 1 2 3 1 2 და 3. ენერგიები ნამდვილად არის. მუხტი. ცეცხლოვანი ენერგიები. მინდა გითხრათ, რომ არის ამისი საშიშროება, აი ნახეთ. არის ამის საშიშროება, მაგრამ ვინაიდან აი აქ არის უფრო, როგორ იცით, მშვიდობიანი. მშვიდობიანი იქნება, მაგრამ გაივლის მშვიდობიანად. ჩაივლის მშვიდობიანად. აი ადამიანებს შორის ჩხუბიც ხო შეიძლება ვთქვათ, ძალიან გართულდეს, მაგრამ იყოს კამათიც, კამათი ჩხუბი და ძალიან გართულებული ხელჩართული ჩხუბი ხო შეიძლება. აი ეს იქნება რაღაცა ისეთი, რომელიც ცოტა შეგვაშინებს და მალევე გაივლის. აი ესეთი მიწისძვრა იქნება აგვისტოს თვეში. აი ამ რაღაცა მომეტებული ცეცხლოვანი ენერგიების და სიმხურვალის გამო. ხო გესმით? წყალი, წვიმა, რომელიც ნიადაგში ჩადის, ეს არის აუცილებელი წვიმა, შემოკარგებო. როცა არის სიცხე, ამ დროს წვიმა აუცილებელია მიწისთვის, ნიადაგისთვის, რომ გაგრილდეს მიწა და აი ეს ენერგიები განეიტრალდეს. მაგრამ ასეთი დიდი ტემპერატურებია მოსაოდნელი და მინდა გაჩვენოთ, რომ არ გეგონოთ, რომ მე ვიგონებ. ნახეთ, კვერთხების ორი არკანი ამოდის. აი ეს არც ისეთი რთული კონფლიქტი, კონფლიქტური სიტუაცია, ანუ კონფლიქტი ბუნებაში ვამბობ ახლა, ჩვენ უნდა გადავიტანოთ ეს ყველაფერი ბუნებაში. კვერთხები ამოდის როგორც ცეცხლოვანი ენერგია, აი აქაც ეს და აი აქ ეს. ნახეთ, შეგვაშინებს ნამდვილად, უდავოდ შეგვაშინებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მშვიდობიანად გაივლის მეგობრულად. აგვისტოს თვეში ეს მიწისძვრა. ეხლა ვნახოთ მეწყერი აგვისტოს თვეში. აბა ვნახოთ აგვისტოს თვეში, ვნახოთ ერთი მეწყერი რამდენად არის შესაძლებელი, რომ მოხდეს საქართველოში. ეხლა ვერ დავაკონკრეტებ მე კონკრეტულად კუთხეებს, დასავლეთი იქნება თუ აღმოსავლეთი იქნება, იმიტომ რომ ბევრი მოგვიწევს ამასთან დაკავშირებით საუბარი. ნახოთ აბა აგვისტოს თვეში მეწყერი რამდენად იქნება მოსაოდნელი. ძალიან ბევრს აინტერესებს ეს თემა და მეც მაინტერესებს და თქვენთან ერთად მეც ვეკითხები ახლა ტაროს და თქვენთან ერთად მეც ვიგებ ამ ინფორმაციას. აგვისტოს თვეში ნახოთ აბა მეწყერი თუ არის ადმე მოსაოდნელი და როგორ ჩაივლის. ნახოთ აბა მეწყერი აგვისტოს თვეში.
Nahot, nahot, nahot. Nahot. Metzeri Agvistos Tveshi upro shishi ikneba. Ადამიანების მხრიდან შიში ვიდრე თვითონ მეწყერი როგორც მოვლენა არ იქნება. Მაგრამ აი ეს შიში უკვე ეს არ არის კარგი. Რამდენთან ჩვენი ფიქრებით შეიძლება გამოვიწვიოთ რაღაცა მოვლენები. ეს ხო ვიცით ეს აქსიომა. Ჩვენი ფიქრებით ვიწვევთ რაღაცა მოვლენებს. Ამიტომ შემოკარგებო შევინარჩუნოთ სიმშვიდე, რომ არ გამოვიწვიოთ ეს მოქმედება. Მაგალითად ჩვენ რაზედაც ფიქრობთ იმ სიტუაციას ვკვებავთ, იმ სიტუაციას ვიზიდავთ. Ვიზედაც ვფიქრობთ, იმის გვერდით ვიმყოფებით. Ეს ხო გვახსოვს. Ეს არის სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი. Და ამ სიტუაციაზე თუ ვიფიქრებთ ჩვენ სულ დღედაღამე, მეწყერი არ იყოს, მეწყერი არ იყოს, ვაიმე მეწყერი არ იყოს. Შეიძლება მართლაც იყოს. Ამიტომ გავწონა სწორდეთ და ყოველდილით, ყოველძილის წინ სამყაროს ვუთხრათ. Ღმერთო, მადლობთ რომ შენ ზრუნავ ჩვენზე, ჩვენს ყოველ მშვიდობიან დღეზე. Მადლობთ ღმერთო რომ ზრუნავ ჩვენზე. Ძნელია ამ სიტყვების წარმოთქმა, რომ ყოველ საღამოს და ყოველ დილით სამყაროს უთხრათ ეს. Ღმერთო, მადლობა რომ ზრუნავ ჩვენი მშვიდობისთვის, ჩემი მშვიდობის, ჩემი გადარჩენისთვის, ჩემი ოჯახის მშვიდობისთვის, ჩემი ქვეყნის მშვიდობიანობისთვის. Მადლობთ ღმერთო ამ მშვიდობიანი დღისთვის, რომ მშვიდობიანად დაღამდა დღევანდელი დღე და დილით კიდევ მშვიდობიანად გათენდა დღევანდელი დღე. Აი ესე უნდა მიუმართოთ სამყაროს. ვესაუბროთ, დადებითად პოზიტიურად განვიწყოთ. Აგვისტოს თვეში მეწყერი არ იქნება, იქნება მხოლოდ შიშები. Მეტი არაფერი. Ეხლა ვნახოთ სექტემბერი. Ესე იგი მიმდინარე წელს გეკითხები რა მიმდინარე წელზე სექტემბრის თვე. Რამდენად არის შესაძლებელი რომ მოხდეს მიწისძვრა სექტემბრის თვეში საქართველოში? Ნახოთ. 1 2 3 სექტემბრის თვე და საქართველოში მიწისძვრა. Ნახოთ. Ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. Სექტემბრის თვეშიც რაღაცნაირად შიშები არის დანერგილი ხალხში, იმიტომ რომ ისევ ამოვიდა კვერთხები. Არაფერი საშიში არ არის. Აი ნახეთ, ისევ გვაშინებს ბუნება. ბუნება ისევ გვაშინებს და აი ეს რაღაცა იცით რა არის, გველაპარაკება, სამღვდელოება ბიბლიის ენით, წარღვნა, ისა, ეს არის ადამიანების დაშინება და მეტი არაფერი. შიშით ვიზიდავთ ცუდ მოვლენებს, კიდევ და კიდევ ვიმეორებთ. Ამიტომ პოზიტიურად განვეწყოთ. ვიყოთ სიყვარულით განვეწყოთ. გესმით რა, როცა სიყვარულში ვიქნებით, ეს რყევები, ეს ვიბრაციები, უარყოფითი ენერგიების ვიბრაციები უკვე ცუდად აღარ იმოქმედებს ბუნებაზე, გესმით? Და ბუნებაც ასე მშვიდობიანად იქნება ჩვენს მიმართ. Თუ რამე ხდება, აი ეს უარყოფითი მიწისძვრა და რას ჩვენგან ხდება ეს ყველაფერი, იმდენად დიდი ერთიანობაში, იმდენად უარყოფით ენერგიებს ვაგროვებთ ჩვენ ატმოსფეროში, რომ აი ეს ჩვენი აზრები, ჩვენი დამოკიდებულება უკანვე გვიბრუნდება და ბუნება ამაზე პასუხს ვცემს. მეწყერების საშუალებით, მიწისძვრების საშუალებით, ამიტომ სიყვარულში ვცხოვრობდეთ ადამიანებო, სიყვარულში. Დათმობა, სიყვარული, სითბო, პოზიტივი, არაფერიც არ იქნება, არც მეწყერები, არც მიწისძვრები და იქნება მშვიდობა. სექტემბრის თვე იქნება მცირე მიწისძვრა და ისევ შიშები, როგორც გაჩვენეთ, მაგრამ მშვიდობიანობა. ეს მეწყერთან დაკავშირებით, თუ მიწისძვრასთან დაკავშირებით, ეხლა მეწყერთან დაკავშირებით შევეკითხოთ. სექტემბერი და მეწყერი. Სექტემბერი და მეწყერი ვნახოთ. აბა, სექტემბერში რამდენად არის შესაძლებელი რომ მოხდეს მეწყერი საქართველოში? Სადმე. დღესაც უსმინე ქალბატონს. არ დავასახელებ, ცნობილი დათემხებელია. იქნებაო საქართველოშიო მეწყერიცო, მიწისძვრებიცო. მაგრამ აღარ დაუკონკრეტები ახლა როგორ იქნება, რა იქნება. კიდევ გეუბნებით, ჩვენი საქართველო არის მთაგორიანი ქვეყანა. Და როგორც ყოველთვის იყო მიწისძვრები და იქნება კიდევ.
მაგრამ ეს არ იქნება დამანგრეველი მიწისძვრა. ეს იქნება, როგორც ვთქვი, მშვიდობიანი, მშვიდობიანად გადავრჩებით. Ნუ გეშინეთ, ისევ და ისევ ჩართულია ემოციები და შიშები. Აი ნახეთ, ემოციები, შიშები და პრობლემიდან გასვლა. Თავის დაღწევა. Არაფერი არ იქნება, ყველაფერი მშვიდობიანი, ყველაფერს მშვიდობიანად გადავტანთ. Უბრალოდ რა არის, იცით, ბუნება გვინდობს. Კიდევ ბუნება გვინდობს და ეს არის ერთგვარი გაფრთხილება. Buneba gveuneba, rom iqavit ptkhilat adamianebo, nugzult ertmaneti, sheinarchunet mshvidoba, sheinarchunet siqvaruli da qvelaperi kargat ikneba. Danarchen tveebze khval mogakhsenet. Ekhla dagimshvidobebit, shegakhsenet chems telefonis nomers 599-577-343. Minda gisurot jamrteloba, betnireba, kargat qopna da mshvidoba da betnireba vkhonodes qoveldghel tskhovebashi. Momoval shekhvedramde.